სალამი ხალხო. დღეიდან ბრუნდები. შეიძლება ყოველ დღე არ დავდე, მაგრამ ორ დღეში ერთხელ მაინც დავდებ, ან დღეში ორჯერ რა. შევეცდები გრაფიკი როგორი მექონება რა, რომ და რა უნდა მეთქვი კიდე რა. კაროჩე, რადგან დავბრუნდი და რაღაცა ესეთი რაღაცა გადავწყვიტე რა, ჩემ ეკაუნტს ხო მეხუთე დასი ქვია რა და ამიტომაც გადავწყვიტე დავწერო ჩემი ტრეკებიც რა. და მეოთხე დასის რომელი სიმღერაც ვიცი ზეპირად, ისიც დავდო ხოლმე ვიდეო რა, ოღონდ ჩემი ხვა იქნება რა. და თუ მოგწონთ და რაღაცა დაწერეთ კომენტარებში და ხვალიდან რომელიც იქნება მეტი, კაროჩე, ნუ ორივეს გადავიღებ რა, ხვალიდან დავიწყებ, ან დღეიდან, არ ვიცი ზუსტად. დღეს თუ დიდი ხანი მქონდა დრო და მეცალა, კაროჩე, კი ბატონო, დღესვე, აი შეიძლება პირველისკენ მაინც დავდო რა. და მზად იყავით.